აგერ ბავშვები მიყავდათ ბაღში და პირდაპირ ბავშვებს შეასუნთქენ ის წვირპირში. 3 წლის, 2 წლის ბავშვებს. ეს არაფრით არ შეიძლება. როცა არის ანუ ის უკაცრავად გაწყვეტინებს. არაუშავს. აი ჩამოვლის დროს როგორც ვიცი, არაფერი საერთოდ არ გაუფრთხილები არავი. არავი და ჩვენ სოფელში ხო სხვაგან არ ვიცი. ჩვენ სოფელში არავინ არ მისურვებს, ხვალ ვიწყებთ ასე შეწამლოს და მოარიდეთ ბავშვები, არ წაიყვანოთ და ქალაქში ახლა იმის შემდეგ ქალაქში გააფრთხილენ. რომე ბაღში არ წაიყვანოთ ბავშვები და რაღაცა. ჩვენთან საერთოდ არავინ არ მოსულა. 24 საათით ადრე მუნიციპალიტეტის იმ სოფლის წარმომადგენლებს, დეპუტატს წმუნებულს, ნუ სხვადასხვა რანგის თანამშრომლებს ეგზავნებათ SMS შეტყობინება, სადაც დაწვრილებით არის ნახსენები, რომ საათზე როგორ რა ფორმით ხდება წამლობა, დრო საათი მითითებით და უკვე 24 საათით ადრე ადგილობრივმა წმუნებულმა იცის რომ თქვა თვალ გამართება წამლობა. ამიტომ მთლიანად პასუხისმგებელია იმაზე რომ მოახდინოს სოფლის სწორი ინფორმირებულობა. 2-3 საათით ადრე რუპორით ვიარებთ სპეცბანკანით და ვაფრთხილებთ ხალხს ქალაქის ადმინისტრაციულ ერთეულში უშუალოდ ჩვენ. რაც გვეხება ჩვენ ქალაქის ადმინისტრაციულ ერთეული არის ჩვენი დაქვემდებარებაში და ფრთხილდება მოსახლეობა. აგრეთვე მეფუტკრეებიც. შეტყობინება მოგდის დაუშვათ საღამოს რომ შეზავლა არის, დილით მოგდის SMS-ი, შემდეგ ვაფრთხილებთ ხალხს. დავდივართ მოსახლეობაში და აგრეთვე მეფუტკრეებსაც. და უმჯობესია ნუ საღამო საათებში ვაკეთებ შეზავლებს. რას უნდა და მიმდინარეობს შეზავლა და ხურეთ ფანჯრები, კარები, ნუ იქნებით გარეთ. მე ფუტკრებს ურეკავთ, მიდივართ ნახულობ და უნდა რომ ფუტკარი ქონდეთ დაგედილი. შედეგიც აქვს შეზავლას. აი ახლა მეორე ეტაპი მიმდინარეობს. პირველი ეტაპის შეზავლას ქონდა კარგი შედეგი მიიღო.